მოგესალმებით. დღევანდელი მონაცემებით დღეს შეგვიძლია თქვათ, რომ ქვეყანაში ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა შედარებით დასტაბილურდა. კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, შედარებით დასტაბილურდა. და კონტროლს ექვემდებარება. დღეს მონაცემებით ჩვენ გვაქვს ყოველ შემთხვევაში 5 ახალი შემთხვევა ინფიცირების, 11 გამოჯანმრთელებული. Да самцухарот სულ აი დღეს დილით გახდა ცნობილი ჩვენ ყავს კიდევ ერთი გარდაცვლილი ქალბატონი 39 წელს დაბადებული 91 წლის. ეს სამწუხარო ფაქტი კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ყველანაირი ასე თუ ისე წარმატებული ბრძოლა ინფექციის და პანდემიის წინააღმდეგ არნიშნავს, რომ ჩვენ საბოლოოდ რაღაც დასკვნები უნდა გავაკეთოთ. ეს არის დიდი ხნის პროცესი და ყოველას უნდა გვესმოდეს, რომ ეს ვირუსი ჩვენთან როგორც ჩანს დარჩება დიდხანს. შემდეგი საკითხი, რაზეც მინდა ვისაუბრო, ეს გახლავთ იმ წესების დაცვა, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ ჩვენ თანმიმდევრულად და შედარებით უფრო სწრაფად გავხსნათ ეკონომიკა. ყოველას უნდა გვესმოდეს, რომ რაც უფრო ზედმიწევნით, ეფექტურად და სწორედ დავიცავთ ამ წესებს, მეტი შესაძლებლობა გვექნება სწრაფად ავამუშავოთ ეკონომიკა, რაც ჩვენი მიზანია დღეს ყოველასთვის. მოგეხსენებათ, რომ იმ გადაწყვეტილებებით, რომლებიც ჩვენ უკვე მივიღეთ დღეს, სრულად იხსნება ნებისმიერი შეზღუდვა შესვლაზე და გამოსვლაზე ქალაქ რუსთავში და გარდაბანში. ასევე 18 რიცხვიდან მოიხსნება საკარანტინო ზონა მარნეულში და ამ ჩვენი რეგიონის მოქალაქეებსაც შეეძლებათ პრობლემების გარეშე ისარგებლონ იმ გადაადგილების შესაძლებლობით, რომელთა სარგებლობენ ჩვენი ქვეყნის ყველა სხვა მოქალაქეები. გარდა ამისა, როგორც მოგახსენეთ, ეკონომიკის გახსნასთან დაკავშირებით იმ ეპიდემიოლოგიური მდგომარეობიდან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია რამოდენიმე ეტაპი დავაჩქაროთ, გარკვეული ნაბიჯები გახსნასთან დაკავშირებული ცოტა ადრე გავაკეთოთ და ამ შესაძლებლობის ფარგლებში ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება 18 მაისიდან ორშაბათიდან გაიხსნას სილამაზის სალონები და ესთეტიკური სალონები, რაც ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია ჩვენი მოქალაქეებისთვის. გარდა ამისა, მოიხსნას შეზღუდვა 3 ადამიანზე შეკრების თვალსაზრისით, როგორც დახურულ სივრცეებში, ასევე ღია სივრცეებში. ეს არნიშნავს იმას, რომ მოიხსნება შეზღუდვა 3 ადამიანის გადაადგილების ავტოსატრანსპორტო შესაძლებლობებით. ამ შეზღუდვას, მიუხედავად ყველაფრისა, აქვს ძალზედ მნიშვნელოვანი ეპიდემიოლოგიური, ასე ვთქვათ, აზრი, რასაც ჩვენ ექიმები გვარწმუნებენ და ჩვენ მათი გვჯერა. მოგეხსენებათ, რომ პროფესიონალების რეკომენდაციები ჩვენთვის ამ ნაწილში, განსაკუთრებით ეპიდემიის სამბრძოლაში, არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. ეხლა რაც შეეხება ეკონომიკის შემდგომ განვითარებას და ანტიკრიზისულ გეგმებს, რომლებიც ჩვენ წარვადგინეთ, მოგეხსენებათ, რომ ჩვენი მიდგომა არის ძალიან მარტივი. კრიზისი ჩვენი ქვეყნისთვის უნდა გახდეს შესაძლებლობა. ჩვენ ეს გამოწვევა, გლობალური პანდემია, გლობალური კრიზისი, ჩვენი ქვეყნისთვის უნდა გავხადოთ შესაძლებლობად. გავხდეთ უფრო ეფექტურები და წარმატებულები გლობალურ კონკურენციაში. ამის ერთ-ერთი ყველაზე კარგი მაგალითი გახლავთ ტურიზმი და საქართველო უნდა იყოს ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, რომელიც შეძლებს ტურიზმის გახსნას, ტურიზმის ამუშავებას და ქვეყანაში სტუმრების მიღებას. ამისთვის ძალზედ აქტიურად მუშაობს როგორც ტურიზმის სააგენტო, ასევე საგარეო საქმეთა სამინისტრო, რა თქმა უნდა, ეკონომიკის სამინისტროს. დღეს ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ რამოდენიმე ქვეყანასთან ამ მიმართულებით წარმატებული მოლაპარაკებები გვაქვს, რომლებიც სულ მალე დასრულდება მისაღები ჩვენთვის შედეგით. პირველი ასეთი ქვეყანა, როგორც ჩანს, იქნება ისრაელი, რომელთანაც ჩვენ გვექნება უსაფრთხო მწვანე კორიდორი, რომელიც უზრუნველყოფს შესაძლებლობა საქართველოში სულ მალე მივიღოთ სტუმრები, ტურისტები ამ ქვეყნიდან და რა თქმა უნდა, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ უმასპინძლოთ ისე, როგორც ჩვენ ქვეყანას შეეფერება და გაუფრთხილდეთ მათ ჯანმრთელობას. გარდა ამისა, აქტიური მოლაპარაკებები მიმდინარეობს ჩეხეთთან, პოლონეთთან, ბალტიის ქვეყნებთან, ავსტრიასთან, რა თქმა უნდა, ჩვენს მეზობლებთანაც და ყველა ეს მიმართულება იქნება უახლოეს პერიოდში ლოგიკურ დასასრულამდე მიყვანილი. მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა აღნიშნოთ, რომ ამისთვის აუცილებელია ჩვენ ყველა ერთად, ჩვენ მოქალაქეებთან ერთად დავიცვათ უსაფრთხოების ის წესები, რომლებიც კრიტიკულად მნიშვნელოვანი ხდება. ჩვენ რა თქმა უნდა, სულ უფრო და უფრო სწრაფად უნდა დაუბრუნდეთ ნორმალური ცხოვრების წესებს, მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნავ, ჩვენ ამ კრიზისიდან უნდა გამოვიტანოთ შესაბამისი დასკვნები და ეს კრიზისი უნდა ვაქციოთ ჩვენი ქვეყნისთვის შესაძლებლობად, არა მხოლოდ ტურიზმში, არამედ მაგალითად სოფლის მეურნეობაშიც. მოგხსენებათ, ის პროგრამა, რომელიც ჩვენ წარვადგინეთ, სოფელზე ზრუნვის და ფერმერზე ზრუნვის, არის არათუ მნიშვნელოვანი,
არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის აგროსასურსათო უსაფრთხოებისთვის, ფასების კონტროლისთვის, სამუშაო ადგილების შექმნისთვის და კიდევ ბევრი მიმართულებისთვის. ყველას უნდა გვესმოდეს, რომ ძლიერი სოფელი ეს ნიშნავს ძლიერ ქვეყანას. ყველას უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენს სოფლის მეურნეობის ინდუსტრიაში პროდუქტიულობის ზრდასთან ერთად ჩვენ უფრო და უფრო უნდა შეგვეძლოს არამხოლოდ მოუწოდოთ ერთმანეთს, რომ უნდა შევიძინოთ ქართული პროდუქტი, არამედ უნდა შეგვეძლოს ასეთი პროდუქტის შეძენა, რამეთუ ისინი უნდა იყვნენ ჩვეულებრივად ჩვენი აგროსასურსათო ბაზრების დახლებზე. და ესეთი პროდუქტის წარმოება უნდა ხდებოდეს იმ რაოდენობით, რომელიც ქვეყანას სჭირდება. რაც შეეხება ეკონომიკური ზრდის შემდგომ სტიმულირებას, მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ქვეყნისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია პირდაპირი უცხოური ინვესტიციები. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ სისტემური ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელსაც აფინანსებს სახელმწიფო, არ შეგვეჩერებინა, ან აქ შეჩერების ტემპი ყოფილიყო მინიმალური, და ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ დაგვესტიმულირებინა უცხოური პირდაპირი ინვესტიციები. ამის მაგალითი გახლავთ ფოთისპორტის ერთ-ერთი ტერმინალის სრული რეკონსტრუქციის ეტაპი, რომელიც უახლოეს პერიოდში დაიწყება, რომელშიც პირდაპირ ინვესტიციებს ახორციელებს ამერიკული ფონდი, და ეს პროექტი დაიწყო უკვე და უკვე იქნა გადმორიცხული 50 მილიონი ბოდიში დოლარი. ამ პროექტის სრული ღირებულება გახლავთ 93 მილიონი დოლარი. რეალურად სამუშაოები დაიწყება უახლოეს დღეებში. ეს კიდევ ერთი დამადასტურებელია, როგორც სახელმწიფო ზრუნვის პირდაპირ უცხო ინვესტიციებზე, ასევე ჩვენი ქვეყნის სტრატეგიულ პარტნიორთან ურთიერთობების და თანამშრომლობის გაღრმავების, არამხოლოდ უსაფრთხოების ან დემოკრატიზაციის მიმართულებით, არამედ ეკონომიკური მიმართულებით, და ამას ჩვენთვის ეკონომიკური შინაარსის გარდა აქვს სხვა დატვირთვაც. და ყველაფერთან ერთად, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა გავაძლიეროთ ჩვენი ინვესტიციები ჩვენს საპორტო ინფრასტრუქტურაში, და ფოთისპორტი, როგორც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კარიბჭე ქვეყნის, კიდევ უფრო უნდა განვითარდეს. რა თქმა უნდა, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ შავიზღვისპირეთში, საქართველოში საზღვაო ინფრასტრუქტურა და საპორტო ინფრასტრუქტურა იყოს თანამედროვე, განვითარებული და ხელი შეუწყოთ ყველაფერს ახალი პორტების მშენებლობასაც მათ შორის.